შეიძლება თუ არა წყლის დალევა საკვების მიღების დროს. ალბათ თქვენ ხსმენიათ ძალიან ბევრისგან, რომ აი როცა საკვებს იღებს, შუა ჭამაში წყლის დალევა არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ წყალს დალევ, ამ შემთხვევაში მონელებას ხელი შეიშლება, თუ საკვებს ვერ მოინელებ, მერე ეს უკვე შეგაწუხებს, გაზები გექნება, გასუქდები და სხვა მსგავსი რაღაცა. სწორია თუ არა ეს ყველაფერი? Მოდი ესე გეტყვი, რომ ეს ყველაფერი სიმართლე არ არის. თან დაგიტკიცებ თუ რატომ. Როცა საქმე ეხება უშუალოდ საკვების მონელებას, ჩვენს კუჩში, თუ საუბარია მხოლოდ კუჩზე, ამის არსებობს სპეციალური გარემო და ამ გარემოს ქმნის სწორედ რომ მარი მჟავა. ჩვენს კუჩში არსებული მჟავა სწორედ რომ მარი მჟავა არის, რომელიც როგორც კი მასში აღმოჩნდება საკვები, ერთი მხრივ მას გააბნებელ ყოფს ბაქტერიებისგან, რომ ჩვენ ინფექცია არ შემოიჭერ ჩვენს სხეულში. Მეორე მხრივ უზრუნველყოფს იმას, რომ მასში არსებული ცილები, რომლებიც არიან, თქვათ, ბურთის მსგავსად შეკრულები ხოლმე, გაიშალნონ, ამას ქვია დენატურაცია. Და მესამე მხრივ გააქტიურებენ სპეციალურ ფერმენტებს, განსაკუთრებით პეპსინს, რომელიც აი ამ ცილებს დაჭრის და ჩვენ მას მერე მოვინელებთ. ან მარტივად რომ ვთქვა, ეს ბანემშო ასრულებს საკმაოდ ლომისწერ ფუნქციას ფერმენტთან ერთად. Და ეხლა ალბათ შევლოგიკურ კითხვა, რომ თუ სიტყვაზე კუჩი მჟავიანობა არის საკვანცო მომენტი მონელების მხრივ, მაშინ წყლის დალევა როგორ შეიძლება არ აღმოჩნდეს ამისთვის ხელი შემშლელი. Საქმე ეხებოდა უშუალოდ სინჯარას, ხო ეხლა თქვა სინჯარაში ეს ხას მარინჟავა და შენჯდებიდან დაამოწა წყალი, კი ბატონო, ნამდვილად განსავდება და ხო, მარინჟავის კონცენტრაცია დაიცემა ნამდვილად, კი ბატონო, მაგრამ ჩვენი სხეული და ჩვენი კუჭი სინჯარა არ არის. Იმის გამო, რომ თუ თქვენ თქვა საკვების მიღების დროს დალევ წყალს, ნამდვილად განაზავებს იქ არსებულ მარინჟავას, მაგრამ ეს მხოლოდ რამდენიმე წუთის განმავლობაში. Ჩვენ კუჭიდან გასასვლელში, როცა უკვე კუჭი თავდება და იწყება უკვე 12 კუჭიანი ძლავი, იმ მიდამოში გვაქვს ეგეთი ადგილი, მას ქვია ანტრუმი. იმ ანტრუმში მდებარეობენ სპეციალური ჯი უჯრედები, რომლებიც როგორც კი დააფიქსირებენ, რომ უკვე კუჭში მჟავიანობა რაღაცა დაეცა, ანუ განზავდა მიღებული წყლის ხარჯზე, გამოყოფენ სპეციალურ ჰორმონს, რომელსაც ქვია გასტრინი. ეს გასტრინი მოქმედებს ისევ კუჭზე და ეტყვის, რომ იცი რა, დაამატე მარიმშევა. Და კუჭს დაამატებს ახალ ნაკადს, ახალ ულფას მარიმჟავისას. ანუ ის მჟავიანობა, რაც მანამდე იყო, ისევ აღდგება. Და საკვების მონელებას ხელი არანაირად არ შეიშლება. ანუ ის გამიდა, რომ თუ თქვენ საკვების მიღების დროს გიყვარ წყლის დალევა, არანაირი პრობლემა არ არის, შეგიძლიათ მიიღოთ ამ კუთხით საკვების მონელებას ხელი არ შეიშლება. Და ის ფაქტი, რომ ვითომ წყლის დალევით საკვების მიღების დროს შენ წონაში მოიმატებ, ეს აბსოლუტური სისურელი და ბრძდარია. პირიქით, შეიძლება წონაში დაიგლო კიდევაც. ეგეთი კვლევა იყო ჩატარებული, ეს პატარა კვლევა იყო, ეს არის ყველაზე დიდი კვლევა. Და ამ პატარა კვლევაში ნახეს, რომ თუ ადამიანი თქვა 12 კვირის განმავლობაში იღებდა 500 მილილიტრ სითხეს, 500 მილილიტრ სითხეს საკვების ყოველი მიღების დროს, აღმოჩნდა რომ წონაში პირიქით იკლებდნენ. Ну, წონის კლება ამ შემთხვევაში ხა მაისთანაც არ იყო ძალიან სამბეჭდავი, მაგრამ 2 კილოგრამის ან კარგი იყო ხოლმე, სწორედ რომ 12 კვირის, ანუ სწორედ რომ 3 თვის განმავლობაში. Ან მარტივად რო თქვა, თუ თქვენ მაისთანაც გიყვართ წყლის დალევა, ამას წინ არაფერი არ უთქას, პირიქით ეს შეიძლება სასარგებლოც კი იყოს, სიფხრე წონაში დაიკლებთ კიდევაც, თუ ეს იქცევა უკვე ჩვევად. Გარდა ამისა, ასე მოიგვარეთ უშუალოდ შეკრულობასაც, ძალიან ბევრი ადამიანსაც ხვევს შეკრულობა და ამის ერთ-ერთი მიზეზი არის ის ფაქტი, რომ ადამიანები ხშირად მირთმევენ ხოლმე ძალიან მშრალ საკვებს, ასე რომ წყლის დამატებით შეიძლება აი ეს შეკრულობის მომენტიც ასევე შეიმსუბუქოთ. Ცო თავი დავანებოთ უშუალოდ წყლის მიღებას, თვითონ საკვებში საკმაოდ ბევრი წყალია. აი მაგალითად დააკვირდი, შეშერვა იყო მაგალითად კიტრი, კიტრში წყლის შემცველობა არის 96%. ნესვის უწყალია, საზამთროს უწყალია. ჩემთვის ინდექსი აბსოლუტურად ჩვეულებრივად, იმიტომ რომ წყლის მიღება ან საკვების მიღებამდე, ან მიღებისას, ან მიღების შემდეგ არანაირად ხელს არ უშლის საკვების მონელებას. ასე რომ ხო, შეგიძლიათ მიიღოთ და მანდ დაგჭირდებით თუ ამ ჩვევებს კიდევ ერთხელ ყურადღებით მოусმენთ და ასევე გავზიარებთ სხვებსაც. Მაგრამ აქვე მინდა იმისავათებაც, რომ თუ თქვენ ხართ ადამიანი, ვისაც აწუხებს თქვა გასტროეზოფაგული რეფლუქსი, ეს არის დაავადება, რომლის დროსაც კუჭი შეკთავს ამოსთის ხოლმე ადამიანს ზევით საღლაპავში და მერე აი ამ საღლაპავს უზიანებს, მაშინ წყლის მიღება საკვების მიღების დროს მაინცდამაინც კარგი იდეა შეიძლება, იმიტომ არ იყოს, რომ ეს გაზდის კუჭის მოცულობას და კუჭი შეკთავსი უფრო ადვილად ამოვას, სწორედ რომ საღლაპავში, ანუ შეიძლება მან რეფლუქსის მდგომარეობა ცოტათი გაამწვავოს. ასე რომ მხოლოდ აი ამ სიტუაციას თუ არ ჩავთვლით, სხვა მხრივ მიღება წყლის საკვები მე მარს.